რა ჯდება აბასთუმანი? აბასთუმანი თუმანი. და ფასანაური? ნაური, ერთი დღე. და 10 დღე? 10 ნაური. 10 ნაური. ხო, კარგია. გავიპარეთ, დიახ, უკვე დიახ, გავქორწინდეთ, დიახ. აი ისე პრინციპში კი, ძილში გაბარვას ასე გაბარვა ჯობია. შენ შემოგერ გლდანში რესტორანში გახედე, მანდაც უნდა იყოს ქორწილი, აბა ერთი. მან მივიდა მეფე დედოფალი გახედი, აბა. არ ჩანს მანქანები გერაცვალი, ალბათ არაა მისული ჯერ არავინ. იქაც არ არის. არ არიან? არ არიან მისული. აჰა, ესე იგი საერთო დაგვიანება არის. ასტრონავტები როგორ არიან? ასტრონავტები არ ჩამოსულან. აბა სინჯები ვინ ჩამოიტანა? მარინა მოდიოდა 3 საათიანს მოყვებოდა და გამოატანეს იმას იქედან. 3 საათიანზე წამოვიდა. თვითონ დარჩნენ ცოტა ხანს. მარსზე არიან გასულები იქეთ. თუ პარაშუტი არ გაიხსნა, მაშინ ასე ვშვებით ხელს რო არ იწვალო ქვემოთ მერე. გასაგებია? მერე რა საფლავი ვჭამო? საფლავს კი არ შევჭამთ, ან 40 იქნება, ან წლის თავი ვიღაცა ხო ამოვა საფლავზე და გამოიტანებ რაღაცას და შევჭამთ.